da sunt studente de noi, să vă ციხის კადრები ავიღოთ, მილიონები სტუდენტი მოვედით, აპროტესტებთ კონკრეტულ რაღაცას და გვინდოდა კონკრეტული პასუხები. მაშინაც არ მოხერხდა ჩვენი პრეზიდენტის შეხვედრა და დღეს თვით თავისთავად სურვილით მოხდა ის, რომ დაგეგმა მან სტუდენტებთან. რატო მოხდა ისე, რომ ადრე არ ხდებოდა და ახლა გადაწყდა სტუდენტებთან? ზუსტად იმ, რომ ვერ გეტყვით ამაზე მე კონკრეტულ პასუხს, იმიტომ მინდოდა რომ ეს კითხვა დამესვა. Და მისგან გამეგო პასუხი, თუ რატომ მადამაის დღეს ხდება ეს ყველაფერი, მადამაის დღეს რატომ მიაჩნია მას, რომ სტუდენტები არის ძლიერი ძალა და რომ მას სჭირდება ჩვენი დახმარება. ეს რა შეკითხვები დაისვა, ეს იყო სამინისტროზე კარგი ასახვა, რაც დღეს საზოგადოებას აწუხა ფექტობი, რატომ დასვეს ყველა ეს შეკითხვა. Ხდება ეს ომის შესახებ, ციხის ამბების შესახებ, წინამძღოლების შეცდომების შესახებ, სასამართლოს შესახებ. Და პრეზიდენტი პასუხობდა ამ კითხვებს, მე არ მგონია რომ ვინმე უკმაყოფილოდ დარჩა, შეიძლება და არ შეთავისაზე, რა თქმა უნდა, ხერხი შეხვედრით არაფერი არ შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ პროტესტის გამოთქმა არ ყოფილა ესეთი პერფორმანსული ფორმით და ჩაიარა საქართველოს. Ყველა ვერც ექნებოდა საშუალება, იმიტომ რომ 11000 სტუდენტი ყავს და ესე იგი 100 ადგილი არის აუდიტორია, ჩვენ მეტი ამაზე პოზიცია აუდიტორია უბრალოდ არაგვა. Ყველას გაეგზავნა სტუდენტს ორი დღით ადრე, ნახევრით ადრე შეტყობინება, როგორც საკუთარ მეილზე, ასევე არგუსში, არგუსში ეს არის ელექტრონული რეგისტრაციის სისტემა. ასევე ამ შეტყობინებაში იყო, რომ მათ უნდა გაეგზავნათ საკუთარი დეკანებისათვის სურვილი, ანუ წერილი. Და შემდეგ თუ ისინი მოასწრებდნენ და მოხდებოდნენ იმ კვოტაში, რომელიც ქონდა თითოეულ ფაკულტეტზე, ერთ ფაკულტეტზე და სხვა ფაკულტეტზე 20-30, 30 სტუდენტი უნდა მოსულიყო, ისინი თუ პირველი ესე იგი დაასწრებდნენ სხვა, მაშინ მოხდებოდნენ. ვინც დაასწრეს, ისინი მოხდებოდნენ. Ანუ იყვნენ როგორ ჯავახიშვილს, ესე იგი ჯავახიშვილს, ჯავახიშვილს იყო რამდენიმე, ესე იგი იყო ესე ვლადი კავკაზელი ფიჭი იყო, რომელმაც თქვა, რომ ვერ მოასწრებს შეკითხვებს და სხვა და როგორც ვიცი, პრეზიდენტი უნდა დაბადოს, დანარჩენ ყველა იყო. 100 კაციანი აუდიტორია და სავსე იყო, დაახლოებით ამდენი ადამიანი იქნება, შეიძლება ცოტა მეტი ანაკლები, არ ვიცი. ძალიან საინტერესო ჩაიარა. ბევრი კითხვა იყო სტუდენტების მხრიდან დასმული, მათ შორის იყო კითხვები ომზე, ადამიანის უფლებების დარღვევაზე, სამომავლო გეგმებზე, ნაციონალური მოძრაობის განვითარების პროგნოზებზე, ქვეყნის განვითარების პროგნოზებზე. მე ვთვლი, რომ საინტერესო იყო ის, რომ ყველას ვისაც რა კითხვა უნდა და იმას სწორდა და მწვავე კითხვებიც იყო და ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და ძალიან კარგი ჩემი აზრით. დაძაბულობა ამ შეხვედრაზე ნამდვილად არ ყოფილა, შეგიძლიათ ხოჩიდან სტუდენტებს გაესალმა. მე პირადად ვარ ხოლმე ჩემი ადამიანი. თქვენ არ ვიცით და ვიცით. მე ვარ სასა დავითაია. ამის მიუხედავად არ ვიცით თქვენ ვიცით. თქვენ შეგვიძლია დაელაპარაკოთ სტუდენტებს, შეგიძლიათ თქვენ არ ვიცით. არა, აი სწორია ეს კითხვა მე თქვენ გეკითხა. შეგიძლიათ გეუბნებით, თქვენ შეგიძლიათ სტუდენტებს გაესაუბროთ, თუ გეკითხა რა გქონდა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან ბევრი სტუდენტი და თემატიკაზე არ ველაპარაკებ, თვითონ საუბრობ ჯობია. შავეჭილებს გაგიზიარებენ აქ. დაწილე ვარ საქართველოს არავინ წასულა, მე ზოგადად შემოვიდა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. რაც იმას არ ნიშნავს, რომ ეს რა ქვია, ურთიერთქმედებაში წარიმართა ხოლო და ხოლო იყო ყველანაირი კითხვა.
იყო ყველანაირი მოსაზრება და რასავარეკო ძალიან ეს უშუალო შეხვედრა, გვირი შეხვედრა, ის უხედავად ვის რა აზრი ქონდა. იყო საშუალება რომ ეს ასთან ურთიერთ გასვლა ასე და დოქტარიყო, მე ვფიქრობ რომ სტუდენტები ძალიან კმაყოფილები უნდა იყვნენ, რამდენიმე გავსაუბრე და მართლაც ასე შტაბის კლებებია, ჯეჯრობით ვერაც ვიცი. მე გაესაურა თანამახარი ხალხი.